სოფელ ფახულანს ესტუმრნენ ნატო ბერულავა და მურად ფარცვანია. სოფელში ცხოვრობს აფხაზეთიდან დევნილი ქალი, რომელიც საკუთარი ძალებით 15 დასახელების უნიკალურ ყველს ამზადებს. როგორ ემზადებიან საოკუპაციო ხაზის მოსაზღვრე სოფელში ახალი 2023 წლის შესახვედრად. ნახეთ რეპორტაჟი სამეგრელოდან. Traditionally, the BTA emotions of the საქართველოს კუთხეები ახალწლს იწვევენ. დღესასწაულის მოლოდინში მყოფი ადამიანების საახალწლო განწყობა სხვადასხვა ქალაქსა თუ სოფელში ეძებენ და აუცილებლად პოულობენ კიდეც. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ ფახულანს რამდენიმე ათეული მეტრი აშორებს აფხაზეთთან. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ისინი განსაკუთრებულად გრძნობენ და განიცდიან საქართველოს ამ ულამაზესი მხარის მონატრებას. სოფელში მცხოვრები ყოველი მათგანი საახალწლო სურვილები და ოცნებები განსხვავებულია. ხოდ ერთია იდენტური და ის ერთიც აფხაზეთს უკავშირდება. წყინს და ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენ იქ არ ვართ, მაგრამ მაქვს იმედი, რომ ჩვენ აფხაზეთში ვიქნებით და იქაც ულამაზეს სუფრას გავშლით და ვიქეიფებთ მშვენივრად. შორენა შონიასაც ფახულანში მცხოვრების სხვა ადამიანების მსგავსად მთელი ბავშვობა აფხაზეთში აქვს გატარებული. თუმცა მონატრებულ მშობლიურ მხარეს დღეს შორიდან გახურებს. შორენა პროფესიით ფილოლოგია. ის რამდენიმე წელია ფახულანის საბავშვო ბაღს ხელმძღვანელობს. თუმცა ძალიან საპასუხისმგებლო თანამდებობა ხელს არ უშლის რეგიონში ერთ-ერთი წარმატებული მეწარმეც იყო. სწორედ მან შეძლო საქმიანი და პირადი ურთიერთობების დამყარება და საკუთარი გამოცდილების გაზიარება ოკუპირებულ აფხაზეთში მცხოვრებ მეწარმე ქალებთან. ჩვენ უფრო თავისუფლად ვცხოვრობთ და ჩვენთვის უფრო ხელმისაწვდომია ყველაფერი ეს რა გავაკეთოთ და მათ მიუხედავად შეზღუდვებისა მაინც ამას ახერხებენ და მაინც მე ჩემთვის ისინი არიან ხატები, სანიმუშო არიან, სამაგალითო ქალბატონები არიან და ვუსურვებ გამძლეობას, ვუსურვებ რომ არასოდეს არ დანებდნენ და სულ წინიარონ და იყვნენ მაგრები და ძლიერები. ერთმანეთს ჩვენ უზიარებთ. გაცვლა გამოცვლა გვაქვს აზრების, რომ ვინ როგორ ვაკეთებთ სხვადასხვა სახეობას. თუ ის რაღაცა უცხოს გააკეთებს, მე მიზიარებს. შორენა საქმიანი დილა მზის ამოსვლამდე იწყება. ბაღში წასვლამდე ის და მისი მეუღლე საქონელს უვლიან. ოჯახი დღეს 15-მდე დასახელების ეკოლოგიურად სუფთა რძის ნაწარმს ამზადებს. ყველის ტრადიციულ დარეგისტრირებულ სახეობებთან ერთად ცდილობს ინოვაციური პროდუქცია შექმნას. შორენას თქმით, მისი წარმატების მთავარი საიდუმლო გამბედაობა და ცნობის მოყვარეობა. სწორედ ამიტომ თამამად ურევს სხვადასხვა საკმას რძის ნაწარმში. მქონდა ფიქრა და სულ ეს მქონდა დევიზი, რომ სოფელში თუ ცხოვრობ, უნდა ვიყო ძლიერი და უნდა მქონდეს სოფელში ყველაფერი. ჰყავს ქათამი, ინდაური, ღორი, ყველაფერი, რაც სოფელს შეეფერება. ეს არის ძალიან შრომატევადი. თითქმის ერთი ყველის დამზადებას ერთი მთლიანი დღე სჭირდება, იმიტომ რომ მას თავისებური პროცედურები აქვს. დატვირთული გრაფიკის მიუხედავად, შორენა კულინარიისთვის დროს მაინც პოულობს. მისი საახალწლო სუფრა არამხოლოდ ტრადიციულ კერძებს მოიცავს, არამედ დიდ ადგილს უთმობს საწარმოში დამზადებულ პროდუქციასაც.